რატომ ჩამოდიან გერმანიაში? ეცეთ ზოგჯერ ფიქრობ, რომ უბრალოდ კარგად არიციან და რაღაცნაირად ვერც გეცოდინება აქ რა გელოდება. რომ ის, რაც სავარაუდოდ ადვილად წარმოგიდგენია, ბევრად უფრო რთულია, ბევრად უფრო დამთრგუნველია და სავარაუდოდ სამწუხაროდ არ მიყავს იმ შედეგისკენ, რისი იმედითაც ადამიანი აქ ჩამოდის. ხო, არ ვიცი. ალბათ უკეთესი იქნება, რომ რაღაცნაირად არსებობდეს საშუალება საინფორმაციო ცენტრი, სადაც შეგიძლია ინფორმაცია მიიღო, რა და როგორ. ცოტა შეიძლება ჩვენს მენტალიტეტში ყოველ შემთხვევაში ჩემსაში ნამდვილად არის, რომ აჰ, რაღაცა იქნება, რამეს ვიზამ. მე აღმოჩნდება ხოლმე, რომ რაღაცა არ იქნება, ვერაფერს ვერ იზამ და გზა, რომელიც ზოგჯერ როგორც ერთადერთი გზა ჩანს ხოლმე, არის კრიმინალის გზა, რომელიც რეალურად გზა ნამდვილად არ არის. ის, რომ ქართველები ჩამოდიან, ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, უნდა ჩამოდიოდნენ. ის, რომ არასწორ გზას ირჩევენ ზოგჯერ, ეს არის ინდივიდუალური, არასწორი, საშინელი და სავალალო გადაწყვეტილება, მაგრამ არ მგონია, რომ ეს იმის მიზეზი უნდა იყოს, რომ რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილება მივიღოთ, იმიტომ რომ ასეთი ადამიანების გვერდზე არიან ქართველები, ისევე როგორც სხვა ეროვნების წარმომადგენლები, რომლებიც სხვაგვარად ცხოვრობენ, რომლებიც ამდიდრებენ გერმანულ საზოგადოებას, რომლებიც უყვართ გერმანელებს, რომლებსაც გვიყვართ გერმანელები და უბრალოდ უსამართლობა ფოკუსის ნეგატიურ ასპექტებზე გაკეთება და ამაზე დაყრდნობით პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება. ქართველობაზე საზღვარ გარეთ რა თქმა უნდა არსებობს ეგ შტაბეჭდილება უცხოელებისგან, რომ ვართ ცოტა კრიმინალური ერი და რაღაცა. მე მიმაჩნია ეგ, რომ მაინც ცუდი ჭარბობს კარგს, უფრო მეტი წონა აქვს. რა თქმა უნდა არსებობს კრიმინალი ქართული საზღვარგარეთ, მაგაში ეჭვი არავის არ ეპარება, მაგრამ მით უმეტეს გერმანიაში შემიძლია ვთქვა, რომ პროცენტულად რო ავიღოთ რაოდენობა ქართველების ჯერ მარტო აქ ყოფი და მე კიდე რა თქმა უნდა ყველა კრიმინალი არა ვარ საქართველოს და ჩამოსული ხალხი აქ, ხო? ისეთი პატარაა, რომ არ ამგონია, რომ მაგას რამე მიზეზი შეიძლება მოაბას ასევე გერმანიამ, რომ საქართველოს რამე პრობლემა შეუქმნას ვიზა ლიბერალიზაციის და რატომღაც გონია, რომ უფრო შეიძლება რაღაცა დაშინების ფაქტორი იყოს უფრო და ძალიან სამწუხარო იქნება და არც ვერ წარმომიდგენია, რომ ეგ შეიძლება მოხდეს.